Первый рикши, сан сам тухару, сасам артло, там сам артлен, верга удзло, все это у вас. Мецта, певри адамьяни, попробуй дарбаши, да. Вадам карга да цаса хадайна хара, усусури, убрал деба. Титон сакме, ари, ирада дивани шулис, мир, инициребули. Როგორ ჩანს, ცდილობს ნამუსი მოიწმინდოს და თავის კოლეგებს დაუმტკიცოს, რომ ის მათ არ უსმენს. Მე მათ კოლეგებს მინდა შევახსენო, დაგუგლონ, რას ის კი კრედიტი და ამოუგდებს უამრავ მაგალითს, როდესაც ის როცა მართავდა, მისი მართვის მეთოდი იყო მოსმენა და ერთმანეთის ჩაშობა და თანამშრომლების კინკლაობა. Დღეს ის პრემიერ-მინისტრი ამიტომ ცდილობს ნამუსი მოიწმინდოს, თუმცა сакме арсебитат განხილვაში ალბათ 2-3 თვეში წავა ნათელი უნდა მოეფინოს რა თქმა უნდა ყველაფერს ამის წინააღმდეგი არავინ არ არის არანაირი საფუძველი არ არსებობდა წინასწარი პატიმრობის შეფარდების შოთა ხიზანიშვილის მიმართ ყველამ კარგად იცის მათ შორის ჟურნალისტებმა რომ ის არანაირ ოპერატიულ საქმიანობას სამინისტროში არ აწარმოებდა მისი თანამდებობა არასდროს არ ითვალისწინებდა სამინისტროში ოპერატიულ თანამუშაობას. აქედან გამომდინარე, ყველა ბრალდება არის მის მიმართ შეთითხმილი. ემსახურება მხოლოდ ამხოლოდ პოლიტიკურ მიზანს. პოლიტიკური მიზანი ძალიან მარტივია, გასაგებია. ეს უკავშირდება პირადად ვანო მერაბიშვილს, იმიტომ რომ მასთან დაახლოებული პირია, მისი ადმინისტრაციის უფროსი იყო 7 წლის განმავლობაში შოთა ხიზანიშვილი. Მიკავშირდება ასევე მე, იმიტომ რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში შოთა ხიზანიშვილი ჩემი მოადგილეა. ასეთი წარმატებით გააგრძელო მუშაობა. ყველა ლეგალური საშუალება უნდა გამოვიყენოთ. ყველა უფლება, რომელიც ადამიანს გააჩნია. ყველა ფერი გამოწვლილით, ყველა პუნქტისა და მის მიხედვით, რომ ამ ახლად გამომცხარ ჩეკისტებს არ მიუცეთ შესაძლებლობა ქვეყანა დაანგრიოს. შეიძლება გაიქცეს. Მიუხედავად ჩვენი არგუმენტებისა, სასამართლომ მაინც გაიზიარა პროკურატურის პოზიცია, დააკმაყოფილა მათ შუამდგომლობა და პატიმრობა შეუყვარდა შოთა ხიზანიშვილს. Ну, ჩვენ თვლით, რომ გასაჩივრების საფუძვლები გვაქვს, ამიტომ ამ გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ 48 საათიანი ვადა გვაქვს ამისთვის. დანაშაულს იგი არ აღიარებს, გამოძიებასთან თანამშრომლობს და რა კითხვებიც ქონდათ, მან პასუხი გასცა. მომავალშიც თუ რამე კითხვა ექნება, პასუხს გასცემს. ჩეხებმა მიღებულ გადაწყვეტილებას 60 ჯერბენაზე მევიტყოდი, ქონდა რეალური შანსი, ასე თქვათ, მიიღო ისტორიული გადაწყვეტილება, ჩემპიონატის შეფასება თავისთავად, იქიდან გამომდინარე, რა შეხედულებაც არსებობს ზოგადად მასშტაბურებას ამ მიმართებაში, სამწუხარო დაღმოჩნდა და შეიძლება ჩაითვალოს ეს ჩემი შეფასებით, ის რომ ვერ გაიქცა სასამართლო გარკვეული წილად და გარკვეული ფორმით ზე გავლენა სამ შემთხვევაში ბრალდების ქვედა. Раме თუ დაწყებული პროცესზე წარმოდგენილი მტკიცებულებებით, რაც ბრალდების ხარემ წარმოადგინა, იყო დაუსაბუთებელი, სუსტი და არარგუმენტირებული. იქიდან გამომდინარე, რაც დაცვისგან მე კონკრეტულ შემთხვევაში ლელოაშვილის ინტერესთან გამომდინარე ვისაუბრებ, სამართლებრივ წრეში მაქსიმალურად იყო გაბათილებული ბრალდების პოზიციები, ბატონმა ჯორბენაძემ სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ არ გაითვალისწინა.